გასალმები ჩემო ერთგულო მოყვრებლებო, დღე მეტან მოგინდიგენთ. სავოიზ და დღე ჩვენთან ერთად იმყოფება ბატონი ლაშა. გამარჯობა. და როგორც მიხვდით ვარ ჩეთერი. ჩეთუკელა, ჩეთუკელა გვაქვს, ჩეთუკელა. მაიცა ეტანს ეს მე ისკინი მიყვარ ძალიან ეს ბიჭო ორე. და ამის სირბილზე ილგაზღან დარავი დააკვირდი. და აკვირდი ჩემო მეგობრებო ბრო. და ლივერვე. ე აი ძუჩენ გაი ნისარია და ბული დიგინ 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 რომელია სადარი ეს უკინოა აბრაზე როგორი ქნის ხელებს სადა ჯო აი ბიჭო აი ეს როგორ გააკეთებს ვა ცენ დენ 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 მიორეს ნახე არა ბანძობა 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 მე ხა აქ დავაყენოთ ეს აფრინავს და მიყვარს მიტროიანი, მიტროიანსა და მიტრო მიტრო, აი მიტრო. აჰა, და დღეს მე და ლაშუკა შევეჯიბრებით. მე ვითამაშე ბეტულს და შეგვილია მხოლოდ 36 ბრილიანტი გამოვიყონოთ. და ხო ერთი არის, მე 2-ა, მე 4-ა, მე 8-ა, მე 16-ა და მე 100-ა და მე 35-ამდე. სულ გაგამდე ისე შეიძლება მოთვალე. სულ. რამდენ ვერ გავიგეხარ? ჯერ არის ჯერ ხო გამოიყენე 10 ბრილიანტს. მე რა გორი გამოსაყენებელი? მე 4. ასე. მე 8. მე 16. ორმაგდე ხო? ხო. იგი ამ ეხლა გამოგდის, ამ ეხლა გამოგდის. დაიწყო ბიჭო. უ დაიწყო, დაიწყო ბოდიშით, ბოდიშით. კარგით. დაიწყო რაც გამოა გამოა. უღურ გუდარბი, დაგუდი, ხა დაიწყო რა გუდარბი, საგუ. ხე ზაგური, ზოვას გამ ზაგური ხელს. წაგი შენ ამის მას. არა ბრო. დავიდა. დავიდა. 36-ამდე გვაქვს ბრილიანტი გამოსაყენებელი. ერთხილად. ნაღამ დავარდით, ვინ? ოპა. ხოდა ზონა რო იმას არ ქნის. კი, უეჭო. უეჭველი ძმაო. აა, შემდეგ მითხარით რა თამაში გნებავთ? Fortnite-ის გარდა. ეხა დაიწყებთ. Fortnite-ს არ გიბაშვიო? Fortnite-ს დაიწყებენ. გიჟდები Fortnite-ზე. გიჟდები, მარგ რამ რაკნა. დებილობა არის, ზღაპრული არის. აი, ხა ზღაპრულია, მაგრამ მე ხა ძალიან ისე მევასება როგორც დაუდრა. ნახა როგორ იღებდნენ, როგორ იღმა. იმენა, მეც მინდაო და მანდა მეც მინდა მეთქი და არა. მე ახვავე. მამალე. ვავე ის ბოდიში ბრატო, მაგრამ არიწერება. როგორ არ დადეს მართლა? არიწერება არაფრით. Fortnite. ხელ რა რო უჭერავს? აბა. Fortnite არ და არ არიწერება და მე რა ჩემ მეზობელს ვკითხე. ეს Fortnite-ს ატომ ვერ ვიწერე და მაგას აქვს ჩემნაირი ტელეფონის ზუსტად ერთი. ჩემნაირი ტელეფონია ზუსტად. და ეს სულ ეს ისა არიწერება. სო, ამის მეტი გამოყენება აღარ შეგიძლია. სამი ბიჭო, ესე შემილია, ისა რამდენი შეგულია? 10 იყოს. 10 იყოს. ამდენ გამოიყენა 3. კაი, მე მგონი 3 გამოიყენა. სამი გამოვიყენე და 10 გულია. კარგი, რა თქმა უნდა, სამი გაიყოს მე. ხოლო ამით სულ მოიგე. ო. გადაჭერე შენ. მან ჩეთერი ხარ და. და არიწერებაო? მე 4. ჰუავეიში არიწერებაო Fortnite და ვერ გადმოიწერო. და კარგით მეთქი. თუ არიწერება, აა ვერ გადმოვიწერნოთ და კაი მეთქი, ეს ცალ შეიძლება იშლება მე, მაგრამ არა. თურმე არ ეხლებოდა ვერა და ვერ გადმოვიწერე. ჩვენ რამდენი ბრილიანტს გაგდებმა შეგვიძლია? 36. აუ, მაშინ ქონია ჩვენ 18-ის ცოცხლი. ვი, ვერ ახარ ბიჭო. ბიჭო, მისმენია. ორმაგდება და 36-ი გაყავი ახლა. არა, 36-ი არა, ბრატო. მაშინ. ბიჭო, უყურე. ერთი ერთს პლან ხო გადაიხდი. მე 2-ს. მე? მე 4-ს. მე? მე 8-ს. მე? 16. მე? 36-ს 6 საათი გვაქვს. მე მეგონა შეხანაირად. რაღაც არ ვიცი მე გაიგე. ვიცი შენს. თორე მაშინ ლაშუკა მისინიც მათემატიკად, ნუ. მარი გაიცი. მადნიმანი არის ძეგლები აქვს მიღებული. თუ რა გაქვს მიღებული? ძეგლები. ძეგლები აქვს მიღებული, ბრო. ხოცალი გამოიყენა. ხოცალი გამოიყენა. მე ბრატ ხოცალი გამოიყენა მე მგონი. ხუთი ძალი, ო, ხუთი ძალი გამოიყენა. აუ, ხუთი, ხუთი ძალი ყოფსა გამოსაყენებელი მეტი არ. სამი ბოლოა. მე მახლა ხომ როგორ მე რა მეგონა, იცი? ნახევარი იყო, აიგე? ნახა. აჰო, თორემ ვაშუკა ზენი ძეგლები აქვს მიღებული.
ეს უკვე ეს უკვე ბოროლობა იყო, ბოროლობა. მე ამას დაამუშავე. მოდი არ 8-მდე იყოს რა. 36 არ გინდა ეს. 8? კი. აა მე ის მეგონა ნაკია ეს. დედა შენი. ეს ასე გამოიყენა ხლა შენ? აა სა მორჩა. მორჩა. კაი ორი. ხმა არის მის? მეგონა ხმა არის მის. აა კი ბიჭო ის მის. დაუჯახე და ის. 1115 მაქვს ჩემო მეგობრებო. 4 და ბოლოს 100. ნახამდის. პეტრი პუნისა გადავალ მეთქი. ნახამდის თქვიდა. Praise. პული მაინც გაფელი იყო თო. მომეჩი, მომეჩი. აი წყო ნაშო კან თამაში. მივიწყე. დაუჭირა კოკასა ეკრანზე. ჯერ არ მინდა, არ მინდა რომ გამოვიყენო. მე მაპატიეთ. აუ ეს რამაბადო დარბის. აგრა სერიოზულად. გამეწონა ამის რბილი. და ამის კურსებზე უნდა ჩავეწერო. კი ბრატ. მასტორის მაგა. ესო წამიყავ წინ. შენ ამდენი ქონდა? 1000 რაღაც. 1151 მე მგონი. კაი 1150 აფავთ რა. ერთი გამორა. ერთი გიმთი ყოზნა ზანაქით. ვარჯო, იმაგი იყო თუ არა? არ ვიცი. პირველად თამაში ვარ დამავიწყე. კი, მითამაში, მაგრამ დამავიწყე. ამდენჯერ შენ ამდენჯერ ვითამაშე გახსოვს? ოკეი, ჩემი ისალა. აა, შენ ინდა ამდა რა მაგრამ თამაშობდა? კი, ჩემი და რომ თამაშობდა არა, თამაშობს კიდევ. ჩემ დაშ დააკავო ტელეფონი რომ ხა ითამაშიო, მე არ ვთამაშე, იმიტომ რომ ჩემს დააკავო ტელეფონი, აა 15000-მდე 10000 აქვს ეგორ. ამის დას დააკავო მართლა ტელეფონი, ვიდეო არ მოჩება ერთი. სამ საათ ნახევარი. დო. დანან ამდენ სიცოცხლე რო გაქვს კიდე. დავაი ბრო დავაი. მიდი. არ მინდოდა ეს ამისაღება მე. მიდი. ამისაღება არ მინდოდა. დავაი ბრო მიდი. ჩემი ეს ვიცი ჩხუბობ ჩემი კაი ვიღაცა თუ რა ყვირებს ამ. აუ მე ვარე ბოდიშით რა ე. ხდება ჩემი რა ხდება. პოლიცია არ მოიყვანო და არ მინდა არაფერი. ო რა. ოღონდ ხა მე ძიო ვიდეო დროს მაო. დუდუ. უკვე მოვკვდი მეგობრებო და დებილი ხარ რა გაკეთე ვიდეო. გადარჩი. გადარჩი. აა ვიდეო გამოვიდა მეგობრებო. რამდენი მაქვს ახლა ჯერ? აი მე დიმახს შევარდა ერთხანს ვიდეოზე. მე დიმა, მიდი აშუკ, მიდი. დი ბრო, მიდი ბრატ, მიდი. რამდენი მაგერ დამვერ ვერ ვაკურდე? რა 540 570 რა. 570 ბიჭო. 570 გეუბრად ეგრე ხედავ? რა ხდება ძმა? შენ რამდენი ქონდა? ნუ მე 1150 რაღაცა. ბიჭო, ვერ გათრინა. ფუი. კიდე რა ის ქონდა? ო გამოიწყდა. ეს ერთი. ასე თუ 8 კილო შეstomები ძმა მოძო. ასე თუ 8 კილო შენ. კიდე ცოტა დამჭები. შენ რაღაცები. აი მე. ამის ხაში კუჩი არ გაგ ვაიმე კახო ძიო აა მან დღეს უყურეთ რამდენი ვიცინეთ ნახავს მაგარ აქ ფიხარ ვიძახი ვაიმე მიდი ბრო უს კიდა მოკტირა მაცადე ბიჭო და მეგობრებო კიდე გაეთიშა კიდე გადავჭი და რანუბი ხა კიდე კი არა და რა მეტი გიანი ხარ შენ ვიმ კედბური არ ერთება და გამიცხი და გოლი ბატონო ყო ამდენი მაქვს 50 რა აუ და ხარჯულა მე ეს მეცეო ამდენი მაქვს 900 რაღაც ეგ გადავჭი დიო აა ნაო შანსები არ ქონდა ბევრი რა ან არაფერზე არა ჩემო მეგობრებო თან არანაირ არაფერზე არა და არანაირ თამაშებზე არა მეგობრებო და გადახვები და გითხა და ამე თანხმე ძმაო და უნდა მოკლე ახლა შენ უეჭველი იმენა დავაჭ ერთ ეს გადაგისარი არა ბრატ 1150 უნდა გავაკეთო გააკეთე შენ რომ განამისო yes ბოლოსანც მე როია არა ბრატ რა შეიძლება და ჩემო მეგობრებო
მოვიგე მე. თუ მოგეწონა ვიდეო დალაიქე, გახსენიეთ. Yes. დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ნამდვილად შე მე მოვიგე. იოგი ბაჭო. ახვამდის.